საქართველოში სამედიცინო განათლების ახალი ეტაპი იწყება. Ultrasound Academy Georgia ქმნის სივრცეს, სადაც ექიმები და რეზიდენტები იღებენ ცოდნასა და პრაქტიკულ უნარებს საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. ეს არის პირველი სრულფასოვანი და საგანმანათლებლო პლატფორმა საქართველოში, რომელიც სრულად სპეციალიზირებულია ულტრაბგერითი დიაგნოსტიკის სწავლების მიმართულებით. აკადემია არაერთი მიმართულებით ავითარებს სასწავლო პროცესს, თეორიული სწავლება თანხვედრაშია ინტენსიურ პრაქტიკასთან, სადაც განსაკუთრებული ადგილი უჭირავს სიმულაციურ სწავლებას და კლინიკურ პრაქტიკას. ეს არის უნიკალური შესაძლებლობა ძირითადად რადიოლოგებისთვის და სხვა მულტიდისციპლინური პროფილის ექიმებისთვისაც, რომ აიმაღლონ თავისი ცოდნა, განათლება, ევიდენს და დაფუძნებული მტკიცებულებებზე დაფუძნებულ ტრენინგებზე დაყრდნობით და გარდა იმისა, რომ აღიმაღლებენ თეორიულ განათლებას, აქვე არის უნიკალური შანსი პრაქტიკული მასტერკლასების. პრაქტიკული მასტერკლასები ტარდება როგორც ვიდეომასალებით, ასევე პაციენტთან და ეს არის ძალიან კარგი მოგეხსენებათ თითოეული ექიმისთვის, პრაქტიკოსი ექიმისთვის. სასწავლო პროცესში გამოიყენება მსოფლიოში წამყვანი იაპონური ბრენდის კიოტო კაგაკუს მულაჟები, რომლებიც რეალისტურად ასახავს კლინიკურ სიტუაციებს. ექიმებს და რეზიდენტებს ეძლევათ შესაძლებლობა იმუშაონ უსაფრთხო გარემოში, პრაქტიკულად შეისწავლონ სხვადასხვა პათოლოგია და გაიღრმავონ კლინიკური გადაწყვეტილებების მიღების უნარი. აქ არის უმაღლესი დონის ჩამოტანილი იაპონიიდან მულაჟები, რომელიც საქართველოს რეალობაში არ არსებობს დღესდღეობით და ამ ცენტრს ეს აქვს ეს შესაძლებლობა. აქ ამ მულაჟების გამოყენებით ექიმებს აქვთ საშუალება ნორმა და პათოლოგია შეისწავლონ, ეს ყველა თავისი პარამეტრებით, დასვან დიაგნოზი და ამ ყველაფერს ხელმძღვანელობს მაღალკვალიფიკაციის მქონე ექიმები და ტრენერები. სწავლების დროს არის ძალიან მოგეხსენებათ, რამდენი პათოლოგია არსებობს, ხო? ამ მულაში ერთდროულად გვაქვს ძალიან ბევრი პათოლოგია. უკვე მზა, გამზადებული და ჩვენ არ გვჭირდება სხვადასხვა პაციენტების ძიება, რომ მაგალითად რეზიდენტმა, თუნდაც დამწყებმა ექიმმა და თუნდაც მაღალი კვალიფიკაციის მქონე ექიმმა ვეძებოთ რაღაც პათოლოგიები, იშვიათი შემთხვევები. ეს ყველაფერი უკვე გამზადებულია ერთ მულაში. ასე რომ ძალიან კომფორტულია ყველა აი ამ სპეციფიკაციის გათვალისწინებით. აკადემიის მიზანი მხოლოდ თეორიული ცოდნის მიწოდება არ არის. აქ განსაკუთრებული ყურადღება ექცევა იმ უნარების გაძლიერებას, რომლებიც ექიმებს დაეხმარებათ სწორი და დროული დიაგნოზის დასმაში, მკურნალობის ეფექტიანობის გაზრდასა და პაციენტთა უსაფრთხოების მაღალი სტანდარტის შენარჩუნებაში. ყველა სასწავლო კურსი და პროგრამა აკრედიტირებულია საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ, რაც მონაწილე ექიმებს ანიჭებს უწყვეტი სამედიცინო განათლების ქულებს სპეციალობის შესაბამისად. გარდა ამისა, აკადემია რეგულარულად მასპინძლობს ისეთ პროგრამებს, რომლებიც ევროპული EACCME-ის მიერ არის აღიარებული, რაც ნიშნავს, რომ სწავლების ხარისხი საერთაშორისო სტანდარტებს პასუხობს. Ultrasound Academy Georgia-ს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი უპირატესობაა თანამშრომლობა უცხოელ ექსპერტებთან.